ჩვენ ერთობლივად მოვიფიქრეთ ესეთი პროექტი, ეკოლოგიური პროექტი, რომელიც თვლით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, კომპანიისთვის, ზესტაფონისთვის, სახელით შეურჩიეთ გამწვანე მომავალი. მის ფარგლებში უკვე რამდენიმე პროექტი გამოხორციელეთ, აქ დავფარეთ მტრის გორაკი მაგალითად, და შემდეგ ახალი პროექტი იყო ზესტაფონში და ზესტაფონის რაიონში 25000 ძირი ნერგის დარგვა. დავიწყეთ ეს პროექტი, მათ შორის ჩვენ თვითონაც ტერიტორიაზე, ჩვენმა თანამშრომლებმა დავგეთ ეს ნერგები და ამავე დროს ვაჩუქეთ სკოლებს, საბავშვო ბაღებს და ასე შემდეგ, რომ ეს ნერგები განაწილებულიყო მთელ ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, ყველა ნერგი არ დარგულა, ეს პროცესი არ დამთავრდება, სანამ 25000, მინიმუმ 25000 ნერგი არ დაერგვება, რაც შემდეგი ეტაპი არის ახლა შემოდგომა, უბრალოდ აგრონომებისგან, სპეციალისტებისგან ველოდებით კონკრეტულ ვადებს, რომ უკვე შემდეგი ეტაპი სავარაუდოდ 5-დან 10000 ნერგამდე უკვე ამ შემოდგომაზე ისევ დაერგვება. გასულ წელს მეტალურგის დღის აღსანიშნავ ღონისძიებაზე სპეციალური მართველის მიერ დაანონსებული იქნა ღონისძიება გამწვანე მომავალი, რომლის ფარგლებშიაც ჩვენ იქვე გასული წლის ოქტომბრის თვეში გამოურგეთ სადღაც 6000 ნერგამდე სხვადასხვა ჯიშის ხე და აი ამ ფონზე ვდგავართ ახლა ჩვენ. ის პატარა ზომის ნერგები დღეს უკვე აი ესეთნაირად არის დანაყრილი და კომპანია ამ გამწვანების აქციას კვლავაც აგრძელებს. ჩვენ იმასთან ერთად, რომ საკუთარ ტერიტორიაზე გამოურგეთ ეს ნერგები, დაახლოებით 25 სკოლასა და 48 გახმა ყველამ გაიხარა და საკმაო სიმაღლეც მიიღო და უკვე მწვანეა. ეს კონკრეტული აქცია მომავალში, უახლოეს მომავალში, ანუ ოქტომბერში, რა მასშტაბით იქნება განხორციელებული, ანუ ქალაქის ტერიტორიაზეც გავდივართ და ჭიათურასაც თუ შეეხება? ჯორჯენ მანგანეზი, კერძოდ ფეროშენობათა ქარხანა არის ზესტაფონში და ქალაქის ერთ-ერთი ნაწილია ამ ზესტაფონის, მისი რაიონის. ჩვენ გვინდა, რომ ეს ტერიტორია იყოს წვანე, წვანე იყოს ამ ზესტაფონის, მისი რაიონის მომავალი, ასე რომ ამას გადავანაწილებთ, რა თქმა უნდა, ყველგან მაქსიმალურად, ისევ სხვადასხვა ორგანიზაციებს, სკოლებს, ახალგაზრდებს მიმართავთ, რომ მოვიდნენ, ჩაერთონ აქციებში, ერთად დავრგოთ. ჩვენ უზრუნველყოფთ ნერგებით და რა თქმა უნდა, ჩვენ თვითონაც მივიღებთ ამ აქციაში მონაწილეობას. ანუ 25000 ნერგი წელს დაერგვება ზესტაფონში. დიდი მადლობა.